თუ შენზე თქვი ხუთიდან ერთი რამე მაინც სწორად წააგე. რაღაც ძალიან ბევრ მომოიგე წინა ვიდეოში და დღეს ყველა ვარიანტში წააგებთ. პირველი. თუ ხელზე გიკეთია საათი ეხლა, გავარდი. მეორე. თუ გყავს უფროსი და, მაპატიე, მაგრამ წააგე. მესამე. თუ გქვია ბებიაშენის ან ბაბუაშენის სახელი, მაპატიე, მაგრამ აქამდე თუ გაძელი, გავარდი. თუ კიდე ცოცხლები ვართ, ვაგრძელებთ. მეოთხე. თუ ეხლა დააწვებით შეარს და შემდეგ WhatsApp-ს და პირველი ადამიანი ვინც ამოვარდება, პირველივე ადამიანი ვინც ამოვარდება share და მერე WhatsApp-ის დროს არის თქვენი ოჯახის წევრი, ბოდიში, მაგრამ თქვენც გავარდით. და თუ კიდე ცოცხლები ხართ, მეხუთე, თუ დღეს ერთხელ მაინც დალიე Coca-Cola, მაპატიე, მაგრამ წააგე. ისე Coca-Cola შეგეძლო არ დაგელია და დაგელია Fanta, იმიტომ რომ უფრო გემრიელი არის. მაგრამ რას იზავ, წააგე. თუ კიდე ხართ ვინმე ეგეთი, ვინც სამივე მოიგეთ, ანუ შემდეგ ვიდეოში შანსი ნოლი გექნებათ, დამიჯერეთ.